Шведиулис, Сакартолос, Мартламадидебели, Самоцикуло, Эклесия, Кристес, Цина, Морбедиса, Дацина, Старметуалис, Цминда, Иоанне, Натлисн, Цемлис, Шоба, Савнишнаус. Дресес, Аутанда, Кавширеби, Таучалис, Цминда, Иоанне, Натлисн, Цемлис, Шоби, Сахелобис, Тадзарши, Цалкелма, Епископосма, Григолма, Монастрис, Цина, Мзвартан, Архимандрит, Элисе, Сихарулице, Садасхва, Сасули, Ероп, Иреп, Танертад, Сазаимо, Цируа, Агавлина. Цирвис, Тасрулеби, Шемдек, Сасули, Ероп, Иреп, Малитаниобис, Цесиага, Сулестад, Адзарс, Джуребит, Хатебита, да галоби чему варес. Тис сахурабис дасрулабис шемдек даумтаварма мурцунеებს დღესასწაული მიულოცა და მრავს ქადაგებით მიმართა. ასევე მრავს ქადაგებით მიმართა არქიმანდრიტმა ელისე სიხარულიძემ. ყველას გილოცა ამ დიდებულ დღესასწაულს, ამ ტაძრის დღესასწაულს, ამ მონასტრის დღესასწაულს, გულოცა ყველას, ვისაც ქვია იოანე, ძალიან ბევრია დაუმთავრებს, გულოცავთ მიტროპოლიტ იოანეს, ეპისკოპოს იოანეს, Архимандрит Иоаннес, деканозевс, самделодас, христианевс, мертва даглоцот, гагахарот, да вицховрот исе, рогорц сховровда, хвела, гирси, мама Иоанне. Ирвели, мама, перебиса, моназнуебиса, ихо, тина сарметкуэли, тина морведи, натлисемлес Иоанне. Да, Павшобидан, Изердебода, Удабноши. Да, зогада чуен вицитро, пирвели монастреби, пирвели диди мамеби, лавреби, Удабноши, Палестинаши, Египтеши, Антиохияши. Да мере укве чуен Удабноши, Кареджис Удабноши, да арсес диди монастреби. Да ратом, Сауцария, ратом айнц да майнц Удабноши, дайцко бермоназноба. А ерт цминда адамианс исети уткуамс, ром роца мцкурия беведреби гмерц, упали мадзлевс. А исети унда икос чуени цхореба, христианебис. Роца мцкурия минда шевисцавло, рарис христианоба, упали мадзлевс. Роца мцкурия шевисцавло, чеми тави, упали мадзлевс, ам цоддас. Роца мцкурия шевисцавло, рарис Цминданевис цхореба, упали мигзавнис маставлебас. Роца мцкурия, ро ахлос вихо, цминда мамептан, им адамианептан, висац унахия, веребис цхореба, упали мигзавнис, асет адамианепс. Та ратом, Сауцария, ай псалмонидан, чуен гвахсос, исети ситхуеби, Давид ме псалмонес. Витарца сахет сурис иремса цкарота мимар цкалтаса, эгре сури сулса чемса, шендами гмерто, скури сулса чемса, хамтиса мимар злиери седа цховелиса. А эсети унда икос чвени цхореба. Исе киара нелтпили, ну дрес дреса сцаулия, ми видет, авантот, веведрот мерц, ара. Вер мигепс упали. Ам асет лоцвас, нелтпил лоцвас. Чуени цхореба, да чуени ведреба лоцва, он да икос рогорц урвели адамианес. Роца гулит, сулит, гонебит, чуен гвинда шевисцало. Рарис морчилеба, рарис тамдаблова, рарис цкалоба, рарис шеригеба, патиеба. Да шеизлеба мере мохтес сасцаули. Удабноши цкали хуарарис, маграм садац дарсес монастреби их дгемде цкаруарис. Да ара марто цкаро, твит мамеби гахтнен цкаро цодниса. Чуен вицит уплис ситхвеби, вис-твис Христес ситхвеби иктеба саунже, миси гулидан гадмова цкаро, сихуарулиса, цодниса, сихарулиса. Та дгемде гвасавлиян, дгемде китхулов, мамебис даригебас. Та айсети унда икос чуени цхореба. Ай нахет, чуенс гаршемо, рамдени шпоти, рамдени... Шезлеба се ткуа тели, тели самкару гахта удабно, усихуарулиса. Уртир тробиса, шфотиса, да пирикит,
ჩვენ როცა ვეუბნებით, უფალო მოგვეცი სიმშვიდე. Упало могуеци ерцулов неба. Да упалим могуцемс. Да შეიძლება арамарто удабноши იყოს ეს цқароцодნის арамет калахში. Исети როგორც არის ჩვენი патриархи. Моцқалების, სიმშვიდის და შერიგების патриархи. Вулоцал ჩვენ патриарс ჩვენ თავარ ბერს ამ დღესასწაულს და ვულოცავთ ახალ ახვეცილ არქიმანდრიტ ელისეს ამ დღესასწაულს. ერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ. ეს დღესასწაული არის ჩვენი ეკლესიის დღესასწაული, იმიტომ რომ აფხაზეთში იყო ეს საუნჯე იოანე ნათლისმცემლის ქალაც, მიდა ქალად, ამიტომ ესეც შეიძლება ასე ვთქვათ, აფხაზეთობა საქართველოს ეკლესიის დღესასწაულია და ინებო ზმერთვა სიყვარულში ძმობაში შემდეგი წირვა ჩავატაროთ აფხაზეთში იმ დიდ წმინდა მონასტერში სადაც ნახებოდა ეს სიწმინდე. მე ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს, შობას იოანე ნათლისმცემლისას. ეს იყო წმინდანი რომლის შობაც კი განსაკუთრებული იყო. დაიწყოთ იქიდან, რომ მისი მშობლები, წინასწარმეტყველი ზაქარია მღვდელმსახური იყო. თვითონაც და მისი მეუღლეც გარდასული იყვნენ დღეთა მათთა, ანუ მოხუცებულები იყვნენ და შვილი არ ეძლეოდათ. არადა ისინი, როგორც სახარებაში წერია, მართალნი იყვნენ ღვთის წინაშე, მართალი ცხოვრებით ცხოვრობდნენ. არადა იუდეულებთან ვისაც შვილი არ ყავდა, ეს იყო ერთგვარი სასჯელი ღვთისა, რომ უფალი რაღაცის გამო სჯიდა. და ამას ყველაფერს ღებულობდნენ მადლიერებით, დრტვინვის, წუწუნის გარეშე. და ნამდვილად მართალი ცხოვრებით ცხოვრობდნენ. და ერთხელ, როდესაც წინასწარმეტყველი ზაქარია სამღვდლომსახურებას ასრულებდა საკურთხეველში და აკმევდა, ამ დროს მას გამოეცხადა თავარანგელოზი გაბრიელი და ახარა რომ მას შეეძინებოდა შვილი ვაჟი რომელიც იქნებოდა წინამორბედი მესიისა თავიდან ძალიან შეეშინდა ზაქარიას და შემდგომ ეჭვი შეიტანა რით დავიჯერო რომ მართალს მეუბნებიო არადა ანგელოზი იდგა მის წინაშე და მაშინ თავარ ანგელოზმა გაბრიელმა უთხრა რომ მე ვარ გაბრიელ წინაშე მდგომარე უფლისა და დადუმებული იქნები მანამდე სანამ შვილი არ შეგეძინებაო და მართლაც დამუნჯდა ხმის ამოღებასაც ვეღარ ახერხებდა და ხალხი რომელიც გარეთ ელოდებოდა მსახურებაზე მიხვდნენ რომ რაღაც განსაკუთრებული რამ მოხდა და აი ესე გამოვიდა შეწყვიტა მსახურება რა თქმა უნდა და ეს გამოცხადება როგორც ასეთი მან დაიმახსოვრა გადის თვეები და მოხუცებულ ელისაბედს შეეძინება ვაჟი და წესისამებრ მივიდნენ რომ უნდა დაარქვან სახელი და ეკითხებიან ელისაბედს რა არის მისი სახელიო ელისაბედი ეუბნება იოანე არის მის სახელიო როგორაო ეგ არ შეიძლებაო თქვენს წინაპრებშიო არავის არ ერქვა ეგ სახელიო არადა წესისამებრ ან მამის ან ბაბუის ან რომელიმე წინაპრის სახელი უნდა დაერქმიათ და ეს ვერ მიიღეს და შემდგომ მივიდნენ ზაქარიასთან რომელიც დადუმებული იყო და მიუტანეს საწერი და მან დაწერა იოანე არ სახელი მისი და ეს რომ დაწერა ღვთის განგებით მან ამოიღო ხმა ამოიდგა ენა და დაიწყო წინასწარმეტყველება იოანეზე თუ რა დიდი იქნება და როგორ მოუმზადებდა მაცხოვარს ჩვენს მესიას გზას. საოცარი
საოცარი ცხოვრება ჰქონდა იოანე ნათლისმცემელს. Იგი პატარაობიდანვე იმის შემდგომ, რაც მოკლეს მისი мама ზაქარია, იროდი მოკლა და მისი დედაც მალე გარდაიცვალა. Იგი ანგელოზმა წაიყვანა უდაბნოში და იქ ზრდიდა. Манам, санам, ардат гадро, родесацисуна гамосулиго, да экадага халхши, месиис мосам задеблат. Рас нишнаус месиис мосам задеблат. Хвелафер дидебул пактс, тавис цина периоди узгвисци. Да эс цина периоди ерткари мосам задебели этапи иго. Да, сорет эс мосам задебели этапи, ауцилеблат синанус унда шехебода. Иоанне ნათლისმცემლის ქადაგება იყო თავარი მესიჯით. Შეინანეთ, რამე თუ მოახლოებულ არ სასუფეველი ცათა. ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს ულოცავ იოანე ნათლისმცემლის შობის დღესასწაულს. Ძალიან დიდია იოანე ნათლისმცემელი როგორც წმინდანი, როგორც მოღვაწე. Да миси шобац გამორჩეული იყო, ვიცით რომ მის მშობლებს რავალი წლის განმავლობაში არეწლეოდა ჩვილი. ყველა ქრისტიანს კიდევ ერთხელ ულოცავ დღესასწაულს. Ულოცავ სულიად საქართველოს ამ დღევანდელ დღეს, ulოცავ ჩვენ უმწიმეს და უნიტარსილია მეორეს, სულიად საქართველოს ღმერთმა ინებოს, რომ დაამშვიდოს ჩვენი ერი და ბერი და მოგცემ მშვიდობა ამ ქვეყანაზე. Პირველ რიგში ulოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, მის უწმინდესობას და უნიტარესობას, სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს. Усурებ დიდხანს სიცოცხლეს, მეტად გაძლიერებას და მისი ლოცვა-კურთხევა ფარავდეს ჩვენ და სრულიად საქართველოს. გილოცავთ დღევანდელ დღეს, მივულოცავ სრულიად საქართველოს იოანე ნათლისმცემლის შობის დღეს. Სრულიად საქართველოს და სრულიად საქრისტიანოს ვუსურებ ჯანმრთელობას, სულიერ მშვიდობას და წმენაში გაძლიერებას. აღსანიშნავია, რომ წმინდა იოანე ნათლისმცემლის ხსენების დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია წელიწადში რამდენჯერმე აღნიშნავს.